Amerikis Erovnul Demokratiulma Institutma partiebis reitingebis prezentatsiya gamarta. Sazogadobis gantzqoba Sakartveloshi am temaze ჩატარებული კვლევის შედეგების სასტუმრო თბილისის მარიოტში პრესკონფერენციაზე გამოქვეყნდა. შედეგების პრეზენტაციას ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა დაესწრო და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. Diolch მოგესალმებით. თორნიკე ამერიკის დემოკრატიულმა ინსტიტუტმა დღეს უკვე პარტიების შესახებ კვლევები გამოაქვეყნა და მე მოკლედ გეტყვით თუ როგორ გადანაწილდა ასე ვთქვათ გამოკითხულთა შედეგები. ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ნაციონალურ მოძრაობას 36% დაუჭერდა მხარს და ამ შემთხვევაში წინა კვლევებთან შედარებით, რომელიც თებერვლის თვეში ჩატარდა, არის 11%-იანი კლება. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, თუ თებერვლის თვეში ქართულ ოცნებას 10%-იანი რეიტინგი ჰქონდა, უკვე დღევანდელი გამოქვეყნებული კვლევის ქართული ოცნების რეიტინგი 8%-ით გაიზარდა და იგი 18%-ია. ქრისტიან დემოკრატების რეიტინგი კი როგორც წინა კვლევებში, თებერვლის კვლევებში, ასევე დღევანდელ კვლევებში, დღევანდელ გამოქვეყნებულ კვლევებში 3%-ია, მხოლოდ 3% ფიქრობს, რომ არჩევნებში მხარს ქრისტიან დემოკრატებს დაუჭერდა და რაც შეეხება სხვა ოპოზიციური პარტიების კი 2%-ია. დღეს ასევე გამოქვეყნდა ასევე შემდეგი კითხვა იყო დასმული მოგწონთ თუ არ მოგწონთ, რაც იმას ნიშნავს, კონკრეტულად გამოკითხულ მოქალაქეები როგორ უყურებენ ამა თუ იმ პოლიტიკოს. პირველ ადგილზე აქ საქართველოს პატრიარქი ილია მეორე გავიდა და მას 92% მის საქმიანობას და ასევე მის მოღვაწეობას აფასებს დადებითად. რაც შეეხება შემდეგ უკვე მოდის თბილისის მერი გიგი უგულავა 60%-ისთვის არის მისაღები როგორც პოლიტიკოსი, გიგი უგულავას კი მოყვება შემდეგ ვანო მერაბიშვილი 58%-ით, შემდეგ კი უკვე მოყვება 10% გიორგი თარგამაძე, ხოლო 46% ფიქრობს, რომ პერსონა პოლიტიკოსი ბიძინა ივანიშვილი მათთვის მისაღებია. რაც შეეხება უკვე შემდეგი კითხვა არის საქმიანობასთან დაკავშირებით, ახაც პატრიარქი ლიდერობს და პატრიარქის საქმიანობას გამოკითხულთა 69% აფასებს დადებითად. ვალო მერაბიშვილი და ბიძინა ივანიშვილი კი უკვე მეორე ადგილს თანაბრად ინაწილებენ და 12%-ისთვის ეს ორივე პოლიტიკოსი მისაღებია. რაც შეეხება შემდეგი არის უკვე მიხეილ სააკაშვილი და მიხეილ სააკაშვილს როგორც პოლიტიკოსს მხარს 8% უჭერს, ხოლო გიორგი თარგამაძე უკვე შემდეგი და ეს არის 3%. მოგეხსენებათ, რომ ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტი თავად პარტიებს აცნობდა ხოლმე და ასე საჯარო არ იყო ეს ინფორმაცია, თუმცა დღეს როგორც ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის ხელმძღვანელმა განაცხადა, იმისთვის რომ ინფორმაცია ჟონავდა და ასევე არასწორი ინტერპრეტაცია ხდებოდა ამ ინფორმაციის, ამისთვის გადაწყვიტეს, რათა ნაკლები ეჭვის საფუძველი გაშენოდა საზოგადოებას, ამისთვის გადაწყვიტეს, რომ ეს ინფორმაცია საჯარო გამხდარიყო. ყველა ინტერვიუ ჩატარებულია პირისპირ ინტერვიუს მეთოდით და ვინაიდან შერჩევის ზონა არის დიდი, ამ კვლევაში ცდომილების ზღვარი არ აღემატება მინუს-პლუს 2%-ს. წარმომადგენლობის შერჩევები გაკეთდა 5 თვით მმართველ ქალაქში და ასევე მაჟორიტარულ ოლქში. შიდამეურნეობის შერჩევა მოხდა შემთხვევითი შერჩევის პრინციპით, ხოლო კონკრეტული ადამიანის შერჩევა ეგრეთ წოდებული კიშის ცხრილით. ამერიკის დემოკრატიულმა ინსტიტუტმა წინაკვლევა, ეს არის მეორე ეტაპი პოლიტიკური პარტიებისა, წინაკვლევა თებერვლის თვეში ჩაატარა და იქ უკვე გამოკითხული იყო თავად მოქალაქეების განწყობა ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით და უკვე მაკვლევების შედეგების მიხედვით მთავარ პრობლემად მოქალაქეები ასახელებდნენ უმუშევრობის პრობლემას. რაც შეეხება კვლევას პოლიტიკური პარტიების შესახებ კი ამერიკის დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ივნისის თვეში ჩაატარა. მადლობა ნოდარ, კვლევის შედეგები პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო.